ორი ამოცანამ გვაქვს ჩვენ რეალურად. ანუ ერთი ის არის, რაზეც საუბრობდით, რომ ადამიანების სიცოცხლე არის გადასარჩენი და ეს არის მნიშვნელოვანი, მაგრამ მეორე, რაც დღეს გვაქვს ჩვენ დასაცავი, ხო? ანუ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მონაპოვარი გვაქვს ჩვენ როგორც საზოგადოებას, რაც შევიძინეთ ამ 30 წლის მანძილზე ძალიან რთული და ძალიან მაღალფასად, ძალიან ძვირი გადავიხადოთ ამაში. და ეს არის ეროვნული იდეა, ხო? ანუ აი ეს გამოკითხვები, რომელიც ამბობს, რომ 97% თუ რაღაცა 90% ფიქრობს, რომ უნდა იყოს ამ ქვეყნის მომავალი დასავლეთი ევროპა, ნატო, თავისუფლება, ეს რას ნიშნავს, რომ ჩვენ კონსოლიდირებული თუ რამის გარშემო ვართ? ვართ სწორედ ამის გარშემო. ახო, არ იყოს შემთხვევით, რომ აი გადავხედოთ ისტორიას, 9 წელიწადია ესენი მართავენ ამ ქვეყანას. როდის იყო ყველაზე მწვავე პროტესტი? რამ გამოიწვია ქვეყანაში ძალიან, რა თქმა უნდა. იმიტომ რომ ამან დაარტყა იმ თავარ ეროვნულ იდეას, რომლის გარშემოც ჩვენ კონსოლიდირებული ვართ. ქართული ოცნების მომხრეებიც. ქართული ოცნების მომხრეებიც კი. მე მყავს ახლა მეგობრებში, მათ შორის ადამიანები, ვინც ქართული ოცნების, რა ვიცი, 2012 წელსაც ხარს უჭერდა და ზოგიერთი ისეთი არის დღესაც უჭერს ხარს და იცი პირველი რა არის, რასაც გეუბნებიან, რომ არა, სალომე, ესენი რუსები არ არის. არ არიან ესენი რუსები, ამათაც დასავლეთ, რატო ამბობ, რატო იტყუებ თავს. ეხლა ჩვენი ვალდებულება, ანუ ამ ხალხმა თვალები გაახილოს და მიხვდეს საბოლოოდ ვისთან აქვს საქმე, თუ აქამდე რაღაცას თავს იტყუებ და ეხლა აი ის რაც მოხდა, მე ერთი რამე მინდა ვთქვა, რომ ის ხალხი, ვინც ჩადგნენ ოცნების სამსახურში 2019 წელს, მე ხო დატოვა ხალხმა არა ქართული ოცნება, იმიტომ რომ აღარ უნდოდათ ამათი ტყუილების, ასე ვთქვა, საუბარი დასავლეთ. ეხლა ის ხალხი, ვინც ამისთვის, ასე ვთქვა, სამსახურში ჩაუდგა ქართულ ოცნებას, მათმა უნდა გააცნობიერონ, რომ ისინი დღეს, მე არ მიყვარს ესეთი სიტყვის სიტყვების რაღაცა ხმარება, მაგრამ სახელმწიფოს ებრძვიან რა, ეროვნულ იდეას, სახელმწიფოს კი არა, ჩვენ საერთო ეროვნულ იდეას უპირისპირდება დღეს ქართული ოცნების ამოცანა, რომ პოლიტიკური ძალაუფლება შეინარჩუნოს ნებისმიერ ფასად. ამიტომ რა შეუძლია გააკეთოს საქართველოს მოქალაქეს? მე ვახო სულ ამას ვამბობ და მინდა კიდევ ერთხელ თქვა, მახსოვს ძალიან კარგად, როდესაც იანუკოვიჩმა თქვა უარი ასოცირების შეთანხმებაზე ევროპასთან. მე მუშაობდი მაშინ ბრიუსელში, საელჩოდან უკვე წამოსული ვიყავი, მაგრამ მუშაობდი ბრიუსელში. არავის ბრიუსელში არც გაახსენდებოდა, რომ იანუკოვიჩმა უარი თქვა, რო არ ყოფილიყო ძალიან მწვავე პროტესტი ხალხის. ამიტომ ეხლა მეც სულ მეკითხებიან, ხო აი დასავლეთი რას იზავს? და ჩემი პასუხი არის მარტივი, დასავლეთი იზავს იმას, რაც გვინდა ჩვენ, ქართულ ხალხს. აი ჩვენი არჩევანი რაც იქნება, იმას დაუჭერს მხარს. ამიტომ დღეს, როდესაც ჩვენ საუბრობთ პროტესტზე და ეს არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ეს გათვლა აქ ქართულ ოცნებასაც, ხო? რომ აი დავიღალოთ ჩვენ ამ პროტესტით. ეს პროტესტი მნიშვნელოვანია, მაგრამ ასევე ჩემი აზრით მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დროდადრო საზოგადოებას შევახსენოთ, დროდადრო კი არა, მუდმივად, რისთვის ვიბრძვით. ხო? ანუ ვიღაცა, რომელიც დაუშვა ცალში ზის და უსმენს პირდაპირ, ხო ძალიან პირდაპირ ლაპარაკობ რა, უყურებს მიტინგს და იქ ისმის დაუშვა შეძახილი მიშა. ხო და ნუ არ ვიცი, იმას ადამიანი არ არის სააკაშვილის მომხრე. მიშასთვის კი არ ვიბრძვით დღეს ჩვენ, ანუ რა თქმა უნდა ამ ადამიანს სიცოცხლე უნდა გადარჩეს, მაგრამ ჩვენ ვიბრძვით, ჩვენ ამ წუთში ვიბრძვით იმისთვის, რომ ჩვენი მთავარი ეროვნული იდეა, რაც მოვიპოვეთ ყველამ ერთად ამ 30 წლის მანძილზე, თავზე არ გადაგვახიოს ბიძინა ივანიშვილმა.